მედიის წარმომადგენლები მთავარ პროკურატურას ტელეკომპანიამ მაესტროს სატელიტურ ცეფშებზე ყადაღის მოხსნას თხოვენ. გადაწყვეტილება მათ დღეს თბილისი მარიოთში გამართულ შეკრებაზე მიიღეს. მათი თქმით, აღნიშნული ქმედება უკანონოა და ამით ინფორმაციის მიღებისა და გავრცელების თავისუფლება ირღვევა. ამის შესაჩერებლად კი ისინი ყველანაირ ხერხს და მეთოდს გამოიყენებენ. მედიის წარმომადგენლები ყადაღის მოხსნასთან დაკავშირებით პროკურატურაში განცხადებას ორ შაბათ შეიტანენ. 4 შაბათს 5 საათზე კი საპროტესტო აქციას პარლამენტთან გამართავენ. ჩამოყალიბდით იმაზე, რომ მაესტროს სატელიტური ანტენების დაყადაღება არ არის მხოლოდ ტელეკომპანია მაესტროს შეზღუდვა, ეს არის ინფორმაციის მიწოდების შეზღუდვა და გადავწყვიტეთ, რომ დავიწყოთ აქციები, მიმართვები და მიმართავთ ორ შაბათს პროკურატურას, რომ მოიხსნას ყადაღა სატელიტურ ანტენებზე. მოიხსნას უკანონოდ დადებული ყადაღა მაესტროს გონებაზე. და დაბრუნებას სიმქონებისა, რომელიც ეკუთვნის მაესტროს და ჭირდება მაესტროს იმისათვის, რომ მან განახორციელოს თავის საქმიანობა.